გაიცანით ჩექსა, თქვენი სანდო ციფრული მეგზური სოფლის მეურნეობაში. აქ რეგისტრაცია უმარტივესია. პირველ რიგში გადმოწერეთ ჯექსა თქვენი smartphone-ისთვის. ის ხელმისაწვდომია როგორც Android-ის, ისე iPhone-ის მომხმარებლებისთვის. ინსტალაციის დასრულების შემდეგ გახსენით აპლიკაცია და აირჩიეთ სასურველი ენა. აპლიკაციის გახსნის შემდეგ გაიარეთ რეგისტრაცია. ამისათვის საჭიროა აირჩიოთ რეგისტრაციის ველი. შემდეგ კი შეავსოთ საჭირო ინფორმაცია ლათინური ასოებით: სახელი, გვარი, ტელეფონის ნომერი და პაროლი. გაეცანით მომსახურების პირობებს და თანხმობის ნიშნად მონიშნეთ შესაბამისი ველი. რეგისტრაციის შემდეგ შეიყვანეთ მომხმარებლის ID და პაროლი და უკვე აპლიკაციაში ხართ. ახლა პირველი ნაბიჯი საკუთარი ფერმის დამატებაა. რუკაზე მონიშნეთ თქვენი ნაკვეთი გეოგრაფიული მდებარეობის მიხედვით. დაამატეთ წერტილები, რათა შექმნას ზუსტი კონტურები. რუკის გამოძრავება ხდება ორი თითის შეხებით, ხოლო ნაკვეთის კონტურების მოხაზვა ერთი თითის შეხებით. ნაკვეთის დამატების შემდეგ შეიყვანეთ დეტალური ინფორმაცია, ნაკვეთის დასახელება, კულტურა და ჯიში. ასევე მიუთითეთ, არის თუ არა ნაკვეთი სარწყავი ან ურწყავი. აპლიკაცია ასევე ავტომატურად გიჩვენებთ უახლოესი მეტეოროლოგიური სადგურის მდებარეობას და მანძილს ნაკვეთიდან. საჭიროების შემთხვევაში უკვე რეგისტრირებული ნაკვეთის რედაქტირება ან წაშლაც მარტივად შეგიძლიათ. ასევე შესაძლებელია ახალი ნაკვეთის დამატებაც. ჯექსაში სწრაფად და მარტივად შეგიძლიათ იპოვოთ სასურველი ფუნქციები მარჯვენა ზედა კუთხეში მდებარე მენიუდან. აქ თავმოყრილია ყველა საჭირო ინფორმაცია თქვენი ფერმის უკეთესი მართვისთვის. მარცხენა ზედა კუთხეში არსებული ღილაკით კი თქვენ მთავარ გვერდზე დაბრუნდებით, სადაც ასევე შეძლებთ ყველა სერვისის ნახვას. ჯექსა, გადმოწერე დღესვე და მართე შენი ფერმა უკეთესად.